ესეც პირველი დილა ათენში ჩამოსვლის შემდეგ. ხო და დილიდან ავდექი სახლს, მივხედე აივანი, გადავრეცხე მთელი ამბები და ეხა მივდივარ მარკეტში, იმიტომ რომ რაღაცები არა გვაქვს სახლში. მანქანით წავალ თქო, მაგრამ შემეზარა, ჯობია ფეხით გავისეირნო და მერე წავიდეთ ბაზარში ერთად. ევეკომ გადასარევად გაატარა დღე დაჯი ბებოსთან ერთად და გიო ბაბუსთან ერთად. ხო და არც წუწუნებს, არც არაფერი. იცის რომ მალე ჩავალთ. ასე რომ გადასარევად გრძნობს თავს ბებიკოსთან და ბაბუკოსთან და რა თქმა უნდა ბავშვებთან ერთადაც ერთობა. წავედით. Hello. რაღაცები ავარჩიე უკვე. ეხლა წავედით ზემოთ. ცხელა ისე გარეთ მინდა გითხრათ. რა ვიყიდე 43 ევრო და 92 ცენტად. ტოსტის პური, ყველი, ინდაური, გახეხილი ყველი, 12 ცალი კვერცხი, ხელთათმანები, იოგურტი, რძე, რა თქმა უნდა, დეტოლი, თხევადი საპონი, სითხე იატაკის საწმენდი, სველი ხელსახოცები, ქლორი, პერსილი. ბატონო! ვაიმე და ძალიან დიდი ხანი ვიყავ წასული დედა. პერსილი, ტანსაცმლის სითხე, ხელსახოცები, წვენი, 6 ცალი, მინების საწმენდი, ეს აზაქსი არის ჩემი ფავორიტი და ყველა სუპერმარკეტ ხო, და ყველა სუპერმარკეტში არ იყიდება, სხვათა შორის ძალიან კარგი სუნი აქვს. ოკეი. და ტანსაცმლის დამარბილებელი. სულ ეს იყო და მინდოდა მეყიდა ტაჰინი და დამავიწყდა. დამავიწყდა ტაჰინი, მაგრამ არა უშავს, ეხლა წავა. დღევანდელ ამინ ზედ გამოჭრილია სიმღერა ზაფხულია ცხელა ცხელა ბუღიას დის ქალაქს. რა ვიყიდე ბაზარში 24 ევროთ. ბანანი, პამიდორი, საზამთრო, ნესვი, რა ქვია, მწვანე ხახვი, ქინძი და ოხრახუში, კარტოფილი, ერთი თავი ნიორი, აქ არის ხახვი, კიტრი, გარგარი ორნაირი და ყურძენი. ყურძენი არის შემოსული და როგორ არ მეყიდა და არის უტკბილესი. ხო და მივალაგ მოვალაგე ახლა ეს ყველა. დანი, რამდენი საათი გეძინა? ჰა? 3 საათი ეძინა? ბარო ზურიკო. რა სიმპათიური ხარ. მოიჭმენია ეძინა. ვისაც მოგენატრათ ზურიკო იხილეთ. მადლობა თქვენ მოხარებო. მივიღეთ დონაციები. ზურა. ყველაფერზე ღლაბუცი და სიცილი კი არ შეიძლება. სპონსორებო და დანი, რას ვლაპარაკობდი? მოკლედ, სახლის საქმეები რომ მოვილიეთ, ქალბატონმა რომ ისადილა. მერე მიიძინა კარგა გემრიელად, ეძინა ერთ 3 საათი და ეხლა გამოვედით გარეთ, კალითეაში, გამოვისეირნეთ. მამიკომ დამპატიჟოსო ნაყინზეო. დედას აღარ ეკითხებიან, დედა შენ რას მოისურვებდი? ვაფშე. კრეპა. დანიკო, რა უნდა ჭამო? ნაყინი. ნაყინი გინდა თუ კრეპა? რომელი გინდა? მარტო ნაყინი. ზური, შორტიკი რო ჩავაცვი, რა მითხრა იცი? ესო სწრაფი შორტიკიაო. სპორტული შორტიკი ხო არის სავარჯიშოს მაგვარი, ნუ რანაირად ვთქვა. ვარჯიშის დროს რო იცვევენ. ეს არის სწრაფი შორტიკი. გინდა? იქედან მიდი. აი მიდი იქიდან მიდი. წინიდან მიდი და ნახე. Πήγαινε από μπροστά και θα δεις πιο καλύτερα. ნაულა გინდა? მარწყვის. კრეპა არ გინდა, კრეპასთან. ბლინი გინდა? ა? კრეპა ბუენო. პრალინა ბუენო. კი, როგორ არა, დედა? აჰა, აი ეს ამაზე არ დადო, დედა. აჰა. დანიმ აირჩია გრანიტა მარწყვის. მე ავირჩიე მარილიანი კარამელი და ზურამ სნიკერსი. კარგია? და დანი შევუკვეთეთ ბლინი. ვენო. მოგწონს? შეიძლება მე შენი რომ გავსინჯო? აი ჩემი კოვზით გავსინჯავ იყოს. აბა გავსინჯოთ. გრანიტა არის ჩემი ფავორიტი მანგოსი. და დოდონის აქვს საოცარი გრანიტა. აუ, ზურა, შენი რა კარგია. შეიძლება იქნება ასეთი. ეს იქნება. არ დაისვა რო ოღონდ, კარგი? ფრთხილად ჭამე. ოკეი? დანი დუნის ბლინიც მზად არის. თან ბლინს ჭამს, თან ნაყინს, ხო? მოგეწონა ბლინი? მე არ გეგო რა. გოგო. ამ? ეხა მე შევჭამ. მე შეგიჭამ იცოდე. გინდა? დედა იმხელა პირი და მეც გადამყლაპა. მოიცა, მოიცა, ახარ. დედას გული. ზურას ეუბნება დანიელა წამიყვანე პარკშიო და ნუ ეხა ხო დაღამდა ღამეა და პარკი დაკეტილია ხო დანი? ხო და მამიკო წამიყვანეო პარკშიო დედიკოსო დავანახოთო. რო ღია არისო. რო ღია არისო საიდან აფიქრდება? დანიდუნი მიირთვა ბლინი, ცოტა დედიკოსაც შეხვდა, იმდენად დიდი არა? დიდი არის და მსუყი არის ძალიან. ხო ბოლომდე ვერ შევჭამე. სამაგიეროდ ნაყინები მივირთვით. და ეხლა გავისეირნებთ, გამოვისეირნებთ. თვალს წყალს დავალევინებთ და მერე სახლისაკენ ჰერი-ჰერი. მაგრამ ამაღა მე მგონი დანი გაგვათენებინებს. მე ვიწინებ ამ კარებს ვკეტავ აქ. კარებს ვკეტავ. ო! ბა ყველა მაში. წამოგან ყველა მაში. ეგ ბაღია, მა დაკეტილია ბაღი. სექტემბრამდე დაკეტილია, დე. ბაღია. შენი ბაღი ეს არ არის, დე. არა. აქ შეიყვანეს მოხუცები, ნეტა რა საინტერესოა მუშაობ. რა იცი, განათლებული. მე რო მოხუცთა თავშესაფარი გახსნეს. ჩაგაბარო ხარ? ჩამაბარო? ხო. აგერ მე ყველა ერთი მოხუცის თავშესაფარი. იმდენი ფული გაქვს ეხლა რომ სად წაიღო არ იცი და ცოლს აბარებ მოხუცთა აა, ფული უნდა გადაიხადო? გამარჯობათ, კერძოა. უ, მაშინ. მაშინ აღარ გაბარებ. მაშინ აღარ გაბარებ. აბა გეოდე დაჭირდება ერთი 1500 2000 ევრო. 2000 სულ მცირე ჩემი აზრით. 2000 ევრო ხელფასი არა ვარ. კერძოები 100-ია საერთოდ. ნუ ყველა სხვადასხვა ფასი აქვს, მაგრამ კაი კერძო მოხუცთა თავშესაფარი. შენ თუ იმხელა შემოსავალი გაქვს სიხარულო, რომ მე ჩამაბარებ მოხუცთა თავშესაფარში და მაგის ფულს გადაიხდი. ხო, საგებო შესმოლული. თან შენ შვილებს გაზრდი და აღზრდი და გზაზე დააყენებ. ჩამაბარე სიხარულო. შაბათ-კვირას მოხვალ სანახავად. რა გინდა გოგო?.